ორ დღეში ჩაფიქრებული სიტუაციის გამოსვლა. აბა ვნახოთ ორ დღეში ჩაფიქრებულ სიტუაციას როგორ ხედავს. ორ დღეში ერთი ორი ფრამაკარი კარტებია ჩაფიქრებული სიტუაციები. ნახეთ, თქვენ ჩანხართ აქ გაძლიერებული, თქვენს ხელთ არის უპირატესობა, რომ თქვენი ჩაფიქრებული სიტუაცია ისე წარიმართოს, როგორც თქვენ გინდათ. სამართლიანობის არკანი ჩანს აქ, აბა ვნახოთ ესეც როგორ ჩანს. სამართლიანობის არკანი გვეუბნება, რომ ზუსტად იმ დროს და იმ მომენტში ხდება ეს ამბავი, როცა ძალიან სამართლიანია, ძალიან დროულია თქვენ ცხოვრებაში. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა.